დღეს საქართველოს საერთაშორისო უნივერსიტეტ ჯიუში ჩატარდა მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც ეხებოდა 2025 წლის კვლევითი საქმიანობის შეჯამებას და ასევე მოეწყო პრეზენტაცია ახალი 2026 წლის კვლევითი და სამეცნიერო მიმართულებების პრიორიტეტების მიხედვით. ჯიუ განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს კვლევის მნიშვნელობას უნივერსიტეტში. შესაბამისად, უნივერსიტეტში ყოველწლიურად ფასდება პერსონალის კვლევითი პოტენციალი. წელსაც ასე მოხდა და ჩვენ ინდივიდუალურად მოხდა თითოეული პერსონალის შეფასება, გამოვლიდნენ ლიდერები, ერთ-ერთი მათგანი ვიყავი მეც, გადმომეცა სერტიფიკატი უნივერსიტეტისგან და სიმბოლური ჯილდო, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი უნივერსიტეტს. ინსტიტუცია ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს კვლევის პოპულარიზაციას, კვლევითი საქმიანობის ხელშეწყობას და აკადემიური პერსონალისთვის ყველანაირ მხარდაჭერას ამ მიმართულებით.